გამარჯობა, სტუდია ვაშინგტონი ამერიკის ხმისა რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. ვაშინგტონიდან ქართლო შარაშენიძე მუშაობს. ქრისტიანული სამყაროს დიდი ნაწილი 25 დეკემბერს შობის დღესასწაულზე იმობს, თუმცა მთელს მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ქრისტიანული დღესასწაული პანდემიის ფონზე განსხვავებული ფორმებით აღინიშნა. შობის ღამეს თითქმის სრულად ცარიელი იყო ბეთლემი. შობის ღამეს უჩვეულო ცოტა მომლოცველი იყო წმინდა პეტრეს მოედანზე. ვატიკანში საშობაო ღვთისმსახურება ჩვეულებრივზე 2 საათით ადრე დაიწყო და ადრევე დასრულდა, რადგან იტალიაში კვლავ საგანგებო მდგომარეობა მოქმედებს, რომლის მიხედვით საღამოს 10 საათის შემდეგ ქუჩაში გადაადგილება შეზღუდულია. ამიტომ რომის პაპმა მესა მცირე რაოდენობის მრევლის თანდასწრებით აღავლინა. ბრიტანეთის მთავრობა აცხადებს, რომ ქვეყნის დიდი ნაწილი კარანტინში მოექცევა. ეს ნაბიჯი ლონდონმა მას შემდეგ გადადგა, რაც ქვეყანაში ვირუსის ახალი შტამი აღმოაჩინეს. მეცნიერები ვარაუდობენ, რომ ახალი შტამი 70%-ით უფრო გადამდებია, ვიდრე თავდაპირველი ვერსია. შედეგად ქვეყანაში ინფიცირების რაოდენობა რეკორდულად სწრაფად იზრდება და ჰოსპიტალიზაციის შემთხვევები მატულობს. გარდაცვალების რაოდენობა კი დღეში 784-ს გაუტოლდა. ეს აპრილის შემდეგ ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. ინფიცირების, ჰოსპიტალიზაციის და ადამიანთა გარდაცვალების ზრდის ფონზე საერთოდ მნიშვნელოვანია, რომ ვიმოქმედოთ, განაცხადა მეთ ჰენკოკმა, ქვეყნის ჯანდაცვის მინისტრმა. შეზღუდვები გამკაცრდა სამხრეთ-აღმოსავლეთ ინგლისსა და უელსშიც. ჯანდაცვის მინისტრის თქმით, მოსალოდნელია, რომ 26 დეკემბრის შემდეგ ქვეყნის სამხრეთის სხვა ნაწილებში შეზღუდვები გამკაცრდება. შობის შემდეგ შეზღუდვების შემოღების თაობაზე მოსახლეობა შოტლანდიის და ჩრდილოეთ ირლანდიის მთავრობებმაც განუცხადეს. ჩინეთის საგარეო საქმეთა მინისტრის პრესმდივანმა განაცხადა, რომ კორონავირუსის ახალი შტამით გამოწვეული შიშის გამო ჩინეთი ბრიტანეთთან ორივე მიმართულებით პირდაპირ ფრენებს განუსაზღვრელი დროით შეაჩერებს. პრესმდივნის განცხადებით ჩინეთი შესაბამისი მოვლენების განვითარებას ყურადღებით დააკვირდება და კონტროლის ზომებს ვითარების მიხედვით დინამიურად შეცვლის. კორონავირუსის უაღრესად ინფექციური ახალი შტამის გამოჩენის შემდეგ მსოფლიოს ქვეყნები ბრიტანეთთან საკუთარ საზღვრებს კეტავენ. საავიაციო მონაცემების მომწოდებელი პლატფორმის თანახმად, ამჟამად კონტინენტურ ჩინეთსა და ბრიტანეთს შორის 8 ყოველკვირეული რეისი მუშაობს, მათ შორის Air China, China Eastern Airlines და China Western Airlines. ყოველი მათგანი ერთ რეისს ასრულებს. British Airways კი ლონდონიდან შანხაის მიმართულებით კვირაში 2 რეისი აქვს. მოსკოვი აცხადებს, რომ შეერთებული შტატების ახალმა სანქციებმა, რომელთა სამიზნე ჩრდილოეთის ნაკადი ორია, შესაძლოა გაართულოს ისედაც შეჩერებული გასადენის მშენებლობა. გასადენი რუსული გაზის გერმანიისთვის მისაწოდებლად ჩნდება და მისი დასრულების ინტერესი სხვა ევროპულ ქვეყნებსაც აქვს. ოთხშაბათს გასადენის მშენებლობის შესახებ პრეზიდენტ ტრამპის ადმინისტრაციის ოფიციალურმა პირებმა ისაუბრეს. მათი განცხადებით, ვაშინგტონი ევროპელ მოკავშირეებსა და კერძო კომპანიებს მოუწოდებდა შეეჩერებინათ სამუშაოები, რომელიც გასადენის აშენებას დაეხმარებოდა. მათი თქმით, შეერთებული შტატები ევროპელ პარტნიორებს მოუწოდებდა მომდევნო კვირებში რუსულ პროექტებზე უფრო ფართო სანქციებისთვის მომზადებულიყვნენ. გასადენის მშენებლობა ბალტიის ზღვის გერმანულ ზონაში მიმდინარე თვეში განახლდა. 15 იანვრისთვის კი მასზე მუშაობა შესაძლოა დანიის წყლებში დაიწყოს, თუმცა გაურკვეველია, როგორ მოხერხდება ეს, რადგან ამ სამუშაოებზე სანქციები ვრცელდება. მილსადენის მშენებლობა შეერთებული შტატების სანქციებით მუქარის გამო თითქმის 1 წლის განმავლობაში შეჩერებული იყო. ეს სტუდია ვაშინგტონია, მე ქართლო შარაშენიძე ვარ. ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტის ხილვა ყოველ სამუშაო დღეს რეგიონულ მაუწყებელთა პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ. გვეწვეთ ჩვენს ვებგვერდზე www.amerikiskhma.com და შემოგვერთით Facebook-ის, Instagram-ისა და Twitter-ის გვერდებზეც. ნახვამდის.